მოგვეზრდა შენი საყვარელი კომპიუტერული თამაშების ყიდვა საეჭო საიტებზე. გინდა შენი საყვარელი თამაშის გლობალური ვერსია ნახო საუკეთესო ფასად. გადადი hrkgames.com-ზე და ნახავ გარანტირებულად საუკეთესო თამაშებს მხოლოდ და მხოლოდ საუკეთესო ფასად და მხოლოდ და მხოლოდ გლობალურ ვერსიებს. ლინკი ვიდეოს აღწერაშია. ასე რომ თოთ ვლოგის მეორე მცდელობაში, მარიანა, შენც გამოშტი რა. ეხლა ეწე. ეი. მარიღებდი? ხოდი მეგობრებო, მისტერ და მისის დიქსონია თქვენ და გამოჩნდება მისის დიქსონის ხელი. თუ ვიღები მისის დიქსონ? ვიღებს კი. Yes. ესე იგი, ჩვენი ვლოგის მეორე მცდელობა, პირველი მცდელობა იყო, როდესაც მე და მარიანა ტორ რაგნაროგზე ვიყავით, ესე იგი, მივდივართ ახლა ისტ პოინტში. გასაკეთე. მე და ხაის პოინტში რათა უყუროთ Justice League-ს, ანუ სამართლიანობის ლიგას. მაგრამ ხო? აა, თორსი. აა, Justice. თუ ისე მოდიხარ უბრალოდ. დიდია. ხო, Justice League-ის IMAX ვერსიას უნდა უყუროთ ინგლისურად, იმედია ბილეთებიც მომაქვს, თორემ მოდერდა მოგვიწევს უკან მომბრუნება. ხო, ასე რომ შევხედოთ ფილმს, გადავიღეთ რაღაცებს და გეტყვით ჩვენ აზრებს ფილმის შესახებ. ხო, დღეს კიდე ჩამოგდის DX Racer-ის სკამიც, გვიან ღამით, ალბათ გადაღებულს უკვე ვარ მოაზრებთ. და ანუ შემდეგ მე unboxing-ს გავაკეთებ ალბათ. გადავიღეთ ჩვენი DX Racer-ის სკამის unboxing. სკამის unboxing. Solo Gaming სკამი ეხლა რა მოვლენა. და ყუთი იქნება? ხო, არ ვიცი, რაც ყუთია. არ მგონია ყუთი. ნუ ყუთი თუ არ ერთად ავაწყოთ მაინც. ალბათ შავდით ფილმში. ხო, შეიძლება შავპარკებს ჩამოდის თორემ დიდი ის. პარკებს. ხო, King Series-ია, მე მგონი დიდი სკამი, ანუ კანონში შევარა. ხარ მეგორია მოკლედ. მივალთ ადგილზე, ალბათ 12 წუთში მარიანა ცოტა ეშოპინგებს და მარიანა შოპინგზე გადავიღებს, მე მგონი. ხო არა. Yes. Yes, მარიანა შოპინგზე გადავიღებს და უკვე დაგებრუნდებით მე კინოთეატრიდან. და შემოგთავაზეთ აზრებს ფილმში. პროვებით. რანაზე თამთავრება იყო. დირეები. ალოჰა. კეთილი იყოს თქვენი მომბზანება თბილისის საცობში. ნენელა მიდივართ. დრო არის ჩვენი 6:37. 7-ის ნახევარი. ყველაზე გადატვირთული პერიოდი და არ ვიცი რამდენ ხანში ჩავალდე. 8 საათზე გვაქვს სეანსი. 8 საათზე გვაქვს სეანსი. ამანთაში კარგად გამოჩნდა. იმედია მოასწრებთ 8 საათის თუ ჩაშვას. თუ ვერ მოასწრებთ და ვინიღებთ კარგად. გამოვედით. მოგეწონა? კი. კარგი იყო? ძალიან მაგარი არ იყო, მაგრამ ძალიან კაი. მაგარი იყო, რომ კარგი იყო. კი, კაი. მაგალითად, ტორი ჯობდა ამას? კი, ტორი ჯობდა. რაღაც ეს. ნუ ასპოილერებ ახლა. ამას ეს და მოუჭრა ახლა. ოკეი. ამას გლიპინოდა. ტუტ და დავადო. ოკეი, დანჩეს უკვე მანქანაში ვილაპარაკეთ. ესე იგი, მოკლედ ჩვენი აზრები ფილმის შესახებ, ფილმი საკმაოდ კარგი იყო, მაგრამ ესეთი ვაი გადამრია რა, მიუხედავად იმისა, რომ
მე მაგალითად მე პირადად DC-ს კომიქსები უფრო მიყვარს ვიდრე Marvel-ის. ვიტყოდი რომ ეს ფილმი იყო უფრო პირველი Avengers-ის გახსნა ნახე პირველი მსწიძელი რუსულად. ხო, პირველი Avengers-ის დონეზე უფრო იყო ვიდრე მაგალითად ბოლო ან Captain America-სთან თორი დონეზე. კარგი ფილმი იყო. მარტო ფლეშის გამოგვიდა. მარტო ფლეშის გამოგვიდა ყურება. სწრაფად რომ დარბოდა ეგ იყო ფლეში. ეს ადაცილო იყო, ძალიან კარგი იყო. იყო მერტი ესეთი ნაპერწყალი. სიხარულის ნაპერწყალი. კარგი იყო. საბოლოო ჯამში კარგი იყო. ტორენჯობდა. ხო, რავი, რამდენი? მოდი. მოდი ცოტა უფრო ბანალურად გავაკეთოთ, ნახოთ რამდენი ქულას დაუწევდი. 10-დან. 10-დან 8 ქულას. 8 დაუწევდი, მე 7 დაუწევდი. აი, შეიძლება 7. მე 7 დაუწევდი, მე 8 დაუწევდი. 10-დან 8. მაგალითად 10-დან 9 იყო ტორი. მე შეიძლება 10-დან 10 იყო კი. 10-დან ტორი ძალიან კაი იყო. ძალიან კაი იყო, ხო. გაჩერა მხრივ შეხედავ. ხო, მოკლედ თუ, რავი, ალბათ ტორის ჩვენ აზრებსაც ჩავდებთ ამ იმაში, ნოტბუქში ტორზე არა ეს ვიდეო. მოკლედ ამით დავამთავრებთ დღევანდელ დღეს ჩვენი DX Racer-ის სკამი ჩამოვა დღეს ძალიან გვიან ღამით. ღამის 3 საათზე ჩამოვა, ღამის 3 საათზე უნდა დავხვდეთ ჩვენ სკამს, ასე რომ ალბათ ნუ აღარ გადავიღებთ ამას. თუმცა ალბათ დავაწყობთ უკვე ხვალ ერთად. აბა ჰეი.